მოგესალმებით, თქვენ უყურებთ რეგიონის დღის მთავარ ამბებს. Ადგენის ერთ-ერთ სოფელში 33 წლის მამაკაცი მოკლეს. ინფორმაცია შინაგან საქმეთა სამინისტრო ავრცელებს. გავრცელებული ინფორმაციის მიხედვით დაკავებულია განზრახ მკვლელობის ფაქტზე ერთი პირი, რომელიც წარსულში ნასამართლევია. შსს ცნობით დღეს 17 ივლისს ურთიერთშელაპარაკების ნიადაგზე ერთმა პირმა მეორე ცივი იარაღით დაჭრა და შემთხვევის ადგილიდან მიიმალა. ამავე წყაროს ცნობით დაჭრილი კლინიკაში მიყვანის თანავე გარდაიცვალა. სამედიცინო ექსპერტის დავით მერაბიშვილის თქმით, გარდაცვლილს ექსპერტიზა უტარდება. შსს-მ გამოძიება განზრახ მკვლელობის მუხლით დაიწყო. სათამაშო თუ სახიფათო ახალციხეში საბავშვო სკვერი, რომელიც წესით ბავშვების გასართობის სივრცე უნდა იყოს, შესაძლოა მათთვის რისკს წარმოადგენდეს. ძარცმელის ქუჩაზე ატრაქციონების დეტალები მოტეხილია და ტერიტორია დაზიანებული. ჩვენ ადგილიდან რეპორტაჟი მას შემდეგ მოვამზადეთ, რაც პრობლემაზე სოციალურ ქსელში ანონიმურად დაწერეს. იქნებ დაინახოთ რა ხდება ზარზმელის ქუჩაზე. ალბათ ხედავთ, რამდენი ბავშვია ირგვლივ და როგორ საფრთხეს წარმოადგენს ეს რკინის კონსტრუქცია. სოციალურ ქსელში ერთ-ერთი ანონიმური მომხმარებელი ვიდეოს ავრცელებს, სადაც სკვერში არსებული დაზიანებული საბავშვო ატრაქციონია გამოსახული. ატრაქციონზე წესით სათამაშო ცხენთევზები უნდა იყოს დამაგრებული, თუმცა ყველა მათგანი მოტეხილია. აღნიშნული გარემო ეგრეთ წოდებულ 11-იანებში არსებულ სკვერშია. სოციალურ ქსელში მომხმარებლის მიერ გავრცელებული ინფორმაცია ადგილზე გადავამოწმეთ. გარდა ატრაქციონისა ტერიტორიაზე ასევე დაზიანებულია სკამები, ლამპიონები, მიწის რბილი საფარი. ეს არ არის ჩვენი პირველი სიუჟეტი, რომელიც ამ სკვერის შესახებ მოვამზადეთ. მიმდინარე წლის თებერვალში მომხმარებლები წერდნენ, რომ სკვერში განათების ბოძთან ღია კაბელები იყო. მოგვიანებით კაბელები ეგრეთ წოდებული სკოჩით დაამაგრეს. კაბელები ახლაც სკოჩითაა დამაგრებული. იგეგმება თუ არა და როდის სკვერის მოწესრიგება და მონიტორინგის რა გეგმა აქვს მერიას ვანდალური ფაქტების შესამცირებლად. მუნიციპალური ორგანოდან ინფორმაციის მიღებას ველოდებით. ახალციხის მერიის მიერ გავრცელებული ინფორმაციის მიხედვით საბავშვო სკვერს და მიმდებარედ მოედანს რეაბილიტაცია 2021 წელს ჩაუტარდა, რომლისთვისაც 115,000 ლარზე მეტი დაიხარჯა. მუნიციპალური სამშენებლო და საკანალიზაციო ნარჩენებით გარემოს დაბინძურება. ნარჩენების ღია წესით დაწვა, ამ და სხვა სახის დარღვევების 40 შემთხვევა დაფიქსირდა სამცხე-ჯავახეთში ბოლო 6 თვის განმავლობაში. ინფორმაციას გარემოს დაცვითი ზედამხედველობის დეპარტამენტი ავრცელებს. უწყების ცნობით, ჯამში იანვარ-ივნისის პერიოდში საქართველოში ნარჩენების მართვის კოდექსის დარღვევის 1500-ზე მეტი ფაქტი გამოვლინდა. უკრაინა ულიმიტო შეიარაღებას მიიღებს. პუტინს 50 დღე აქვს. ნატოს უკრაინის დასახმარებლად მაკოორდინირებული როლი ექნება. საუბრობს საკითხებზე ია მეურნიშვილი. გთავაზობთ ვიდეოს. დავწყებ იმით, რომ ორშაბათს თეთრ სახლში ვიზიტით იმყოფებოდა ნატოს გენერალური მდივანი მარკ რუტე, რომელიც სპეციალურად ჩამოვიდა იმისთვის, რომ ყოფილიყო თანამონაწილე იმ განცხადებისა, რომელიც პრეზიდენტმა დონალდ ტრამპმა გააკეთა თეთრ სახლში, რაც ეხებოდა უკრაინის თავდაცვას. ტრამპმა თქვა, რომ უკრაინისთვის იარაღის ყიდვა, ამერიკული იარაღის ყიდვა შეეძლება ნატოს ნებისმიერ წევრს, ასევე ნატოს არაწევრ ქვეყნებს. მან პუტინს მისცა 50 დღე იმისთვის, რომ დაამთავროს ომი და დაუჯდეს სამშვიდობო მოლაპარაკების მაგიდას და ასევე თქვა ის, რომ ნატო შეეძლება ახლა მაკოორდინირებელი როლი ჰქონდეს. საბოლოო ჯამში პუტინს 2 სექტემბერს ეწურება ის ვადა, რომელიც პრეზიდენტმა ტრამპმა მას მისცა და ამ ვადის ამოწურვის შემდეგ ამერიკა ყოველ შემთხვევაში ამ ეტაპზე რაც ვიცით არის ის, რომ ამერიკა მეორად ტარიფებს დაუწესებს იმ ქვეყნებს, რომლებიც ყიდულობენ რუსეთის ნავთობს, განსაკუთრებით რუსეთის
ჩრდილოვანი ფლოტის მიერ გადაზიდულ ნავთობს. ჩრდილოვანი ფლოტი არის გემები, რომლებიც სანქციების არიდებით, რომლებსაც სანქციების არიდებით გადააქვთ სხვადასხვა ქვეყანაში ძალიან დიდძალი რაოდენობის ნავთობი და ყველაზე დიდი შემწყითველები ამ ნავთობის არიან ინდოეთი და ჩინეთი. ანუ ეს 50 დღე ტრამპმა მისცა არა მხოლოდ რუსეთს, იმისთვის რომ შეწყვიტოს უკრაინის წინააღმდეგ ომი, არამედ ასევე მისცა ჩინეთს და ინდოეთს იმისთვის, რომ მათ ერთიან მონახონ ალტერნატიული გზები ამ ნავთობის ჩასანაცვლებლად, ან განახორციელონ რაღაცა ფორმის ზეწოლა პუტინზე იმისთვის, რომ პუტინმა შეწყვიტოს ეს ომი და შესაბამისად შეერთებულმა შტატებმა ამ ქვეყნებს არ დაუწესოს ტარიფები. ან მესამე ის, რომ თქვათ ტრამპი შესაძლოა უბიძგებდეს ამ ქვეყნებს იმისკენ, რომ მათ ამერიკული ნავთობი იყიდონ, ან ენერგო პროდუქტები იყიდონ იმის ნაცვლად, რომ ყიდულობდნენ რუსეთს. და 2 სექტემბრამდე დრო ძალიან მალე გავა, უნდა დავალოდოთ და ვნახოთ რა მოხდება. ამ გადაწყვეტილებით საბოლოო ჯამში ტრამპ მიუხედავად იმისა, რომ ზუსტად არ ვიცით რა სახის იარაღზე აქვს საუბარი, გარდა 17 პატრიოტისა და მაგ თემას დაუბრუნდები სულ ცოტა ხანში, საბოლოო ჯამში მოიხსნა ის გაურკვევლობა, რომელიც აქამდე არსებობდა იმასთან დაკავშირებით, გააგრძელებს თუ არა ამერიკა ჩართულობას უკრაინა-რუსეთის ომში, რა ფორმით შეწყვეტს ჩართულობას. გახსოვთ ალბათ თქვენ ტრამპმა არაერთხელ მისცა რუსეთს ორჯერ მინიმუმ, მისცა რუსეთს 2 კვირა იმისთვის, რომ რუსეთს შეეწყვიტა ეს განსაკუთრებით სამოქალაქო ობიექტების დაბომბვა, მაგრამ რუსეთმა ეს რა თქმა უნდა არ გააკეთა, პირიქით გააძლიერა თავდასხმები მათ შორის კიევზე და სხვა ქალაქებზე, მათ შორის დასავლეთ უკრაინაშიც ასევე. და ამ ყველაფერს ამ ვადების მიცემის შემდეგ ტრამპის მხრიდან მაშინ არ მოყოლია რაღაცა ნაბიჯები ან შემდგომი განცხადებები, ყოველთვის იყო 2 კვირა, შემდეგ ისევ 2 კვირა, მაგრამ ამჯერად უკვე გვაქვს ესეთი მე ვფიქრობ განსხვავებული ფორმის მუქარა და ამ შემთხვევაში, მაშინ როცა წინა შემთხვევებში ტრამპი არ ამბობდა იმას, თუ რა შეიძლებოდა მომხდარიყო იმ შემთხვევაში, თუ 2 კვირაში რუსეთი არ დააკმაყოფილებდა რაღაცას, ამ შემთხვევაში უკვე გვაქვს ძალიან კონკრეტულად ის, თუ რა მოჰყვება იმას, რომ რუსეთმა არ დააკმაყოფილოს ეს მოთხოვნა ცეცხლის შეწყვეტის. უნდა დავალოდოთ და ვნახოთ ერთი რაც ვიცით ადმინისტრაციაზე თუ კონკრეტულად პრეზიდენტ ტრამპზე, რისი გათვლად შეგვიძლია, არის ის, რომ ის არის გაუთვლელი ადამიანი, ასე რომ უნდა შევხედოთ და ვნახოთ რა მოხდება. 17 პატრიოტი, რომელიც ახსენე, პატრიოტები არის ჰაერსაწინააღმდეგო სისტემა, შეიარაღება და ეს ნიშნავს იმას, რომ რაკეტები, ბომბები სამოქალაქო განსაკუთრებით და სტრატეგიული ობიექტების წინააღმდეგ გამოყენებული რუსული იარაღის ჩამოგდება შეუძლია პატრიოტს. არის მსოფლიოში ერთ-ერთი ყველაზე დახვეწილი, ყველაზე ეფექტური შეიარაღება და ამ შეიარაღებას შეუძლია ისეთი რაკეტების ჩამოგდებაც კი, როგორიც არის მაგალითად რუსეთის ჰიპერბგერითი, ეგრეთ წოდებული კინჯალის რაკეტები, ეს საკმაოდ დახვეწილი რაკეტებია, თუმცა აღმოჩნდა, რომ აი უკრაინაში მოხდა ამისი დემონსტრირება პირველად, როდესაც ამერიკულმა პატრიოტმა კინჯალის რამდენიმე ერთდროულად გაშვებული რაკეტის განეიტრალება შეძლო. ასე რომ საკმაოდ ეფექტურია ეს, უკრაინას თავდაცვა სჭირდება, სამოქალაქო ობიექტების დაცვა სჭირდება ძალიან. ამას პრეზიდენტი ზელენსკი უკვე ძალიან დიდი ხნის განმავლობაში ითხოვს, რომ უნდა უფრო მეტი პატრიოტი, თუმცა უნდა დავალოდოთ და ვნახოთ ეს 17 პატრიოტი რას ნიშნავს, ნიშნავს ეს 17 პატრიოტის სისტემას, რაც სავარაუდოდ სისტემა არ იქნება გამომდინარე იქიდან, რომ ძალიან ძვირი და ძალიან დიდია ეს სისტემა. ბევრი კომპონენტისგან შედგება, იქნება ეს 17 ბატარეა, რომელიც არის დაახლოებით 32 რაკეტა,
რომელსაც თვითონ სისტემა უშვებს, თუ იქნება ეს 17 უშუალოდ გამშვები ამ რაკეტების და გამშვებში შედის 4 დაახლოებით 4 რაკეტა, 4-დან 6-მდე, უკაცრავად 4-დან 8-მდე გააჩნია როგორი ფორმის რა კონფიგურაციის არის ეს თითოეული გამშვები. ასე რომ ამას უნდა დავალოდოთ ნახოთ, მაგრამ თავარი რა არის ახლა ამ ყველაფერში? არის ის, რომ ნატოს ეძლევა რაღაცა როლი, რომელიც აქამდე ნატოს არ ჰქონდა შეერთებული შტატების ესეთი თანხმობით თუ დასტურით უკრაინასთან დაკავშირებით. ბაიდენის ადმინისტრაცია ძალიან დიდი ხნის 3 წლის განმავლობაში ცდილობდა, რომ ნატო მაქსიმალურად მოშორებული ყოფილიყო ამ უკრაინის ომისგან, გამომდინარე იქიდან, რომ მათ არ სურდათ, რომ რაღაცა ფორმის ესკალაციის ფორმა მისცემოდა ნატოს ჩართულობას. გახსოვთ, არის დღემდე რამშტაინის, ეგრეთ წოდებული რამშტაინის ფორმატი, რომელიც 50-ზე მეტი ქვეყნის მონაწილეობით იმართება, მათ შორის სხვათა შორის არის საქართველოც, რომელიც დღემდე მონაწილეობს ამ ფორმატში და ამ რამშტაინის ფორმატს უკრაინისთვის დახმარების მიწოდების კოორდინაციის როლი ჰქონდა ერთგვარად. ახლა უკვე ნატო უშუალო ჩაერთვება აი ამ კოორდინაციაში, ან ნატოს ერთი მოკავშირე თუ იყიდ. თვითონ ორგანიზაცია არ შეისყიდის ამ იარაღს შეერთებული შტატებისგან, ინდივიდუალური წევრები შეისყიდიან იარაღს. თუმცა ნატოს როგორც ორგანიზაციას ექნება იმის საშუალება, რომ შესყიდული იარაღი საკუთარი ინფრასტრუქტურის გამოყენებით გადაიტანოს უკრაინამდე. ეს ვფიქრობ ძალიან მნიშვნელოვანია და განსხვავება იმისგან, რაც აქამდე ჰქონდა ნატოსთან დაკავშირებით. და კიდევ ერთ დავამატებდი ამასთან იმას, რომ ნატოს ჰააგის სამიტის შემდეგ, ჰააგის სამიტზე ალიანსი შეთანხმდა იმაზე, რომ მთლიანი შიდა პროდუქტის 5%-ს დახარჯავდა თავდაცვაზე. ეს 5% დაყოფილი იყო როგორც 3.5% პლუს 1.5%. 1.5% უნდა დაიხარჯოს და მოკავშირეები დათანხმდნენ ამას, დაიხარჯება ინფრასტრუქტურაზე, თქვათ გზებზე, რკინიგზაზე, კიბერუსაფრთხოებაზე და ბევრ სხვა დამხმარე სფეროზე, რომელიც თავდაცვას შესაძლოა დაეხმაროს საჭიროების შემთხვევაში და 3.5% დაიხარჯება უშუალო თავდაცვაზე, შეიარაღებაზე, რა ვიცი, ჯარის რაოდენობის გაზრდაზე, იარაღის სამხედრო ინდუსტრიის განვითარებაზე და ასე შემდეგ. ან უშუალოდ თავდაცვის მიმართულებით. ის თანხა რატომ არის ახლა ეს მნიშვნელოვანი? დეტალებში კი შევედი აქ, მაგრამ მნიშვნელოვანია იმიტომ, რომ ის თანხა, რასაც მოკავშირეები გამოყოფენ იმისთვის, რომ უკრაინისთვის შეიარაღება შეისყიდონ, გამოიქვითება თუ წავა იმ 3.5%-ის დასაფარად. ანუ თუ ქვეყანას თქვათ არ შეუძლია იმისი ვალდებულების აღება, რომ მომდევნო, რა ვიცი, 2-3 წლის განმავლობაში რაღაცა რაოდენობის თანხას სტაბილურად, სისტემატურად გამოყოფს ბიუჯეტიდან თავდაცვაზე, ამის ნაცვლად შეუძლია, რომ თქვათ ბიუჯეტის რაღაცა თანხა, დაზოგილი თანხა იქნება ეს თუ რაღაც სპეციალური ფონდებით, შეისყიდოს უკრაინისთვის იარაღი და ეს გამოაკლდეს იმ 3.5%-ს. არ ვიცი, რამდენად გასაგებად აღწერე ეს ყველაფერი, მაგრამ უკრაინისთვის დახარჯული ფული საბოლოო ჯამში ნატოს მოკავშირეებს დაეხმარებათ თუ ნატოს მოკავშირეებს შეეძლებათ გაწერონ ეს როგორც საკუთარი თავდაცვისთვის გამოყოფილი თანხა. ეს იქნება ისეთი ძალიან მოკლე და მარტივი შეჯამება ამის. ასე რომ ეს იყო სულ ალბათ რაღაცა ნიუანსები შესაძლოა არის კიდე ამის მიღმა, თუმცა თავს დიდი ხნით არ შეგაწყეთ. ერთი რასაც დავამატებ არის ის, რომ ამ გადაწყვეტილებით ტრამპმა საბოლოო ჯამში, ვფიქრობ საბოლოო ჯამში შეცვალა მაგას ნარატივი. მაგა არის Make America Great Again, მოძრაობა, რომელიც არის პრეზიდენტ ტრამპის მიერ დაარსებული და მისი ყველაზე დიდი ბაზა. და ეს მოძრაობა
დიდი ხნის განმავლობაში უკვე ითხოვდა იმას, რომ ამერიკის გადასახადების გადამხდელებმა არ უნდა გადაიხადონ უკრაინის თავდაცვისთვის ფული, რომ ეს არის უფრო ევროპის პასუხისმგებლობა. იმ განცხადებით თუ იმ ფორმით ამ უკრაინისთვის დახმარების მიწოდების გამოცხადება, რა ფორმითაც ეს თეთრმა სახლმა გააკეთა ორშაბათს, მაგას ჩივილები თუ შეშფოთება უკრაინის დახმარების მიმართულებით ფაქტობრივად გაბათილდა გამომდინარე იქიდან, რომ შეერთებული შტატები გადასახადის გადამხდელები აღარ იხდიან ფულს თვითონ საკუთარი ჯიბიდან უკრაინის დასახმარებლად, რომ ამერიკელები თვლიან, რომ საკმარისი გადაიხადეს საკუთარი ჯიბიდან, ახლა ევროპის დროა, რომ იგივე გააკეთოს და ტრამპმა ფიქრობა ეს ნარატივი ძალიან დრამატულად შეცვალა. ჯერ ისევ არის რამდენიმე საკმაოდ პოპულარული და ცნობილი ხმა მაგას მოძრაობაში, რომლებიც მთლად ბოლომდე არ არიან დარწმუნებული იმაში, რომ ეს კარგი გადაწყვეტილება იყო, ზოგადად უკრაინისთვის დახმარების მიწოდება, მაგრამ გამომდინარე იქიდან, რომ გადაწყვეტილება მიღებული იქნა ტრამპის მიერ და ესეთი პირამიდის თავზე არის სწორედ ის მაგ მოძრაობაში, ვფიქრობ, რომ ამით მაგაში ეს დებატები დამთავრდა, იმასთან დაკავშირებით უნდა კონდეს თუ არა უკრაინას ამერიკული იარაღი. სულ ეს იყო, ვფიქრობ, სხვა არ მახსენდება არაფერი. მომწერეთ თუ რაღაცა გამომჩა, სიამოვნებით გიპასუხებთ, ცდილობ ხოლმე რომ დაგიბრუნოთ პასუხები. ერთი იმას შეგახსენებთ, რომ შემოგვიერთდით Independence Avenue მედიაზე, ნებისმიერ სოციალურ ქსელში ვიძებნებით, კომენტარებში, პირველ კომენტარში ჩავსვავ ჩვენი YouTube-ის არხის მისამართს, შემოგვიერთდით, გვიყურეთ, ასევე შემოგვიერთდით ჩვენს ვებგვერდზე, თუ ვებგვერდზე რაღაცა ინგლისურად ნახეთ, მაშინ გადმოდით და ქართულ ენაზეც იქნება იგივე ტექსტი. ასე რომ გელოდებით, მოგწერეთ, დარჩით ხაზზე და როგორც ყოველთვის დიდი მადლობა ყურადღებისთვის და დანარჩენი მოგვიანებით. კარგად. ეს იყო ჩვენს ხელთ არსებული დღევანდელი ბოლო ინფორმაცია. მეტი და დეტალური ინფორმაციისთვის ეწვიეთ ჩვენ ვებ და Facebook გვერდს. გმადლობთ რომ გვიყურებთ. ხვალამდე.